მოკლე კაბა არა, სწორი ახლა მუხლზევით განსაკუთრებით. და იმას დაბლა კიდევ დასაშოვია ნორმის ფარგლებში. ბაბუაჩემს იტყოდა 90 წლის იყო რომ მოკვდა. მოკლე კაბის წინააღმდეგი იყო. რო არ გამოჩენოდა დაბლა კოჭი და მუხლდაბლა რამე. ახლა შარვალი კიდევ არ აუშავს. დასაშობია რომ ქემანი დაცულია. არ ჩანს. ეს არ უნდა იყოს გოგო და ბიჭი როზის და პოცნიან ჩვენ თვალწინ. ან როზიან ახლა ახალგაზრდები ეგეთ და თვალწინ მიდიხარ და არასასურველ რაღაცას აკეთებენ, ხო, ხალხის თვალში ახლა ეს საქართველოს არ ეკადრება, რა ვიცი. კოცნა? საერთოდ ქუჩაში ახლა ასე საქვეყნო? ჯარიმა არ უნდა იყოს, მაგრამ უნდა შენიშნონ, ჯერ უნდა უთხრან შენიშვნა მიცენ, რაღაცა გააფრთხილონ და შემდეგ თუ არ იზამენ, არ მოიშლიან, მერე უნდა იყოს, რა თქმა უნდა. შეყვარებულნი მე ეფერებიან ერთმანეთს, აბა რა იზამენ, მაგრამ ამეტანი არ უნდათ. ხალი უნდა დაჯარიმდეს, სიგანე როგორ ისა. მეტესი ქალები დაჯარიმდეს სიგანე. 21 საუკუნეა ბოლოს და ბოლოს და რა დროს ნომრის პოლიცია და ესეთ რაღაც. მსგავს უაზრობებს ხო თავიდან სიგრძეზე გააკეთებენ რეგულაცია ძალიან კარგი იქნება. აი თითს რო დაიდებ და არ უნდა გასცეს, თორე შეიძლება მაგათ ციხე იყოს. ის რო კი.